1944 წლის 7 მარტს სენაკში პედაგოგების კალისტრატე და ნინო შარტავების ოჯახს კიდევ ერთი წევრი შეემატა მომავალი ეროვნული გმირი. 1993 წლის ივლისში აფხაზეთის ომის მიმდინარეობის კრიზისულ მომენტში ჟიული შარტავა აფხაზეთის მინისტრთა საბჭოსა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარედ დანიშნეს. მახსოვს, როდესაც ბატონ ჟიული ჩამოვიდა სოხუმში, ესეთი არა ომის პერიოდი იყო, შედარებით სიმშვიდე იყო, მეტყვი ხელშეკრულება იყო დადებული და მან დაიწყო პრაქტიკულად აღმშენებლობა ქალაქის. Და თქვენ წარმოიდგინეთ, სოხუმში ტროლეიბუსებმა დაიწყო სიარული, ასფალტი დაიგო, რაღაც პურის საკითხი მოგვარდა, რომელიც ყოველთვის ჭირდა და ქალაქი გაბოცოცხლდა, მეტყვი რომ ომი სულ სხვა არის და ესე მშვიდობიანი ცხოვრება რა თქმა უნდა სულ სხვა არის. Მას ძალიან დიდი წმენა ჰქონდა იმისა, რომ ჩვენ შევრიგდებოდით. Და აი ბოლომდე სულ სიყვარულზე ლაპარაკობდა, იმ ურთიერთობებზე ლაპარაკობდა, რომელიც ყოველთვის იყო ჩვენ ეთნოსებს შორის. ქართულ-აფხაზური კონფლიქტის მშვიდი პერიოდი მალე დასრულდა და აღმშენებლობის პროცესი შეიარაღებულ დაპირისპირებაში გადაიზარდა. ეს დღეები აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს წევრებისა და თითოეული აფხაზეთში მცხოვრები ადამიანისთვის განსაკუთრებით რთული აღმოჩნდა. მთავრობის წევრების გადაწყვეტილებები პირდაპირ გავლენას ახდენდა მოსახლეობაზე. წინდახედულობა, სიფრთხილე და განსაკუთრებული სიყვარული სამშობლოსადმი. ეს ის მცნებები იყო, რომლებითაც მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე ჟიული შარტავა მოქმედებდა. ჯერ კიდევ სექტემბერში რუსეთის გენშტაბის უფროსმა კოლესნიკოვმა განაცხადა, რომ 16 სექტემბერს სოხუმი იქნება აღებული. დავთქვით, რომ გაგვემაგრებინა გუმისთის საზღვარი. ჩვენი გამზადებული ვინც იყო, ჩვენი მეომარი ბიჭები ავტომატებითა და ტყვიამფრქვევებით, მძიმე ტექნიკა ჩვენ არ გაგვაჩნდა, ეგრევე დაუხდნენ მოწინააღმდეგეს და ეს რომ არ გაგვეკეთებინა ეს მოსამზადებელი სამუშაოები წინასწარ, აი როგორც კოლესნიკოვმა განაცხადა, 16-შივე აი ამ განიარაღებულ დაუცველ ქალაქს მოწინააღმდეგე აიღებდა. აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე გამოჩეული დიპლომატიური ნიჭის გამო დანიშნეს ამ თანამდებობაზე. იგი პასუხისმგებლობის გრძნობით განმსჭვალული ცდილობდა სრული სიზუსტით აღესრულებინა ის ვალდებულება, რომელსაც მას სამშობლოს სიყვარული ავალებდა. მიმდინარეობდა დიალოგი აფხაზურ მხარესთან. იგი ასე წარმოსთქვამდა ხოლმე საგანგებოდ, მე დავაკვირდი და საგანგებოდ ასე წარმოთქვამდა ორ ფრაზას: ქართველები და აფხაზები, აფხაზები და ქართველები. ესე იგი, ამას კი არ იტყოდა მარტო, რომ ჯერ ქართველები და მერე აფხაზები, არა, აფხაზები და ქართველები. ესე იგი, თანაბარ დონეზე აყენებდა ორივე მხარეს. ეს უკვე მისი ტაქტი, აი როგორი ადამიან, მარტო დიპლომატიური ჟესტი კი არ იყო, ეს მისი გულითადი დამოკიდებულება იყო აფხაზებისადმი, აფხაზური მხარისადმი. სადღაც 2-3 დღით ადრე, სანამ დაიწყებოდა სოხუმის ტრაგედია, შევხვდი და მითხა, რომ გუდაუთაში შეხვედრაზე მიდიოდა და ძალიან მალე დაბრუნდა. და როგიტყ ესე მალე როგორ მორჩამეთქი და ძალიან გაღიზიანებულმა და ცოტა შეშფოთებულმა თქვა: ვერ გაუგე რა უნდა თუ ვერ საზღრავო ბოლოს რაზე მელაპარაკნენო და ძალიან შეშფოთებული იყო. Ну ალბათ მიხვდა და გძნობდა იმას, რომ რაღაცა საშიშროება გველოდა ჩვენ. როცა დაიწყო ეს ბოლო შემოტევა ქალაქზე, ყველა მიცის ის კადრები ნახეთ ალბათ, როდესაც ის ეხვეწება დასავლეთიდან წამოსულ ლაშქარს, ლოთქობალიას ლაშქარს, აი აუცილებლად წამოდი სამშობლოსათვის ჩვენ ეს სხვერპლი გავიღოთ. ეს იყო მისი შინაგანი რწმენა. ეს იყო მისი საოცარი სიყვარული ერისა და ქვეყნის მიმართ. თითოეული იქ ყოფი განსაკუთრებული სითბოთი მოიხსენიებდა ადამიანს, რომლის გმირობა და პატრიოტიზმი შემდეგ თაობებს ანდერძად დარჩა. ბოლო დღემდე ჟიულის გვერდით მყოფებმა არ იცოდნენ, რომ მისი დრო იწურებოდა. თუმცა თავად ამას თითქოს გრძნობდა კიდეც. ქუთაისის მიტროპოლიტი კალისტრატე და ქალაქის მეთაური
იმ წინა დღეს ჩავიდნენ სოხუმში და ეწვივნენ ჟიული შარტავას და მიტროპოლიტი კალისტრატე მიამბობდა შარტავამ აღაპყრო ხელები მაღლა და შემეძრა ღმერთს რომ მე დამსაჯე და საქართველო გადაარჩინეო და ეს აღსრულდა. 27 სექტემბერს მინისტრთა საბჭოს დაცლა დაიწყო. იქ ყოფნი ჯგუფებად გამოდიოდნენ და საგანგებოდ გაკეთებული კორიდორების მეშვეობით ტოვებდნენ ადგილს, სადაც გაჩერება აღარ შეიძლებოდა. თუმცა იყვნენ ერთეულები. აი, როდესაც ჩვენ ბრძანება გავეცით, არა უკვე გამოვდივართ, მინისტრთა საბჭოს ტოვებთ, ესე იგი იმ იმედით, რომ აი აიახლა მოვამაშველი, აიახლა გვაცნობებენ რამეს, ტელეფონმა დაიჭრიალა და ეგრევე უკვე გამოსული ვარ სადღაც ასე 10-15 მეტრით დერეფანში, კორიდორში გამოსული ვარ და კაბინეტისაკენ შევარდი, რომ რამე ხო არ არის სიახლე და ამ დროს ფოსტა ტელეგრაფს მოხდა ჩურვი და გაითიშა ზარი და პოსტა ტელეგრაფის აფეთქებამ საბოლოო კავშირი გაწყვიტა მინისტრთა საბჭოში დარჩენილებთან, რომლებსაც ბატონი ჟიული მეთაურობდა. სოხუმის დაცემასთან ერთად იმ მიწაზე ამაყად დაეცა კაცი, რომელსაც საკუთარი სიცოცხლის ფასად დაუჯდა დარჩენა. იცოდა დარჩენა სიკვდილის ტოლფასი იყო, ფეხი არ მოუცვლია. მოგვიანებით გახდა ცნობილი. სოხუმის დაცემას შეეწირა ჟიული შარტავა თავის თანამებრძოლებთან ერთად. სხვადასხვა ვერსიები არის და ჯგუფს, რომლებსაც აი მიკროავტობუსებით მიჰყავდათ ესენი გუდაუთის მიმართულებით, ამ ჯგუფს რომელიღაცა სხვა ჯგუფი გადაეღობა გზაში, ჩამოსვა ესენიო და ესე იგი დასახურეთად გაიყვანესო. მოთხოვნებს უყვნებდნენ დაჩოქებას და მე ესე იგი ბუნებრივია, ჟიული შარტავა აი ჩოქნა დადიანის სადარი პიროვნება, ესე იგი ნუ შინაგანად და რა ბუნებრივია, ჟიული შარტავა არ დაიჩოქა დარცხვებმა და მაშინ მე ვიცი ასეთი რამ, რომ ესე იგი მუხლებზე დაუშინეს ავტომატი, რომ ესე იგი ამ ასე დაეჩოქა. მე ფიქრობ რაღაცას იქ გაუგებრობას კი რაღაცას სხვას ჰქონდა ადგილი, ძნელი სათქმელი ახლა რას, მაგრამ ეს მოხდა და ვიცი ისიც, რომ მას პირი ჰქონდა სავსე მიწით და იმიტომ რომ ეუბნებოდნენ, რომ აი თქვი რომ ეს აფხაზური მიწაა და ესეთი შევრაცყოფა მიაყენეს, ის რა თქმა უნდა იტყოდა, რომ ეს არის ყველას მიწა და ასე შემდგომ ჩვენი საერთო მიწაა. მე რამდენიმე თვის შემდეგ, ამ ტრაგედიის შემდეგ, მე მივიდა წერილი. წერილში ეწერა, რომ მე ვესწრებოდი შარტავას დახურებას და მე არ ვიცოდი ვინ იყო ის. მე ვკითხე ვირაცას და იმან მიპასუხა, ეს ჟიული შარტავაო და მე ქაღალდია მიჰქონდაო და ასანთის ასანთზე ჩავიწერეო მისი სახელი და გვარიო და ბოლო სამთავრებს ამ წერილს იმით, რომ საქართველომ და თქვენო უნდა იამაყოთ, რომელიც საქართველოს ხავს ასეთი გმირებიო, ასეთი ჩვილებიო. Amen.
არ უნდა ვიბრძოლებთ, ვიდრე შეგვიძლია და თუ სიკვდილი გვიწერია, არც ეს უნდა იყოს დიდი ტრაგედია. ისეთი ბიჭები იხოცებიან, რომ ძნელია ამის შემკურემ სიცოცხლეზე იფიქრო. ჟიული შარტავა, 26 სექტემბერი, 1993 წელი. სატანკო ბატალიონის ვეტერანები აფხაზეთის ომის ნამდვილი მომატიანეები არიან. მათ უაწინდა მათი მონაწილეობით ჩაიარა აფხაზეთის ომის ყველადღემ, პირველიდან უკანასკნელის ჩათვლით. თვითმხილველები ისე ვიხსენებენ ჩვენი უახლესი ისტორიის ალბათ ყველაზე ტრაგიკული და გმირული წარსულის, ყველაზე უცნაური თავგანწირვითა და ღალატით სავსე ომის ეპიზოდებს. ბიჭებმა რაც გააკეთეს, ეს გმირობა არ არის, ეს გმირობაზე მეტია. რა სიტყვა მოუფიქრო, არ ვიცი. იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩიშველი ხელებით ამ ბიჭებს ეს ქალაქი თითქმის ორი კვირა ეკავათ. ეს საოცარი მეცლები, რა ვიცი, ეს წელიწადი და სამი თვე, ცალკე ცხოვრება და ცალკე ეს იყო განუმეორებელი. ქართველთა და ადამიანთა ერთიანობის არაკაცობაც ძალიან ბევრი ვნახე. ესეც იყო, მაგრამ ერთიანობა და სიყვარული სჭარბობდა ყველაფერს. ომი სიყვარული თუ არ გააკეთე, ის ომი არ არის. ის არის, რა ვიცი, სხვა რაღაცა ეწოდება ალბათ. ეს დო შეიკრა ეს ქალაქი, რაღაცა ის საოცარი ერთობა იყო. მე ბედნიერი ვიყავი, როცა იქ ვიყავი. აი, როცა ჩემ გვერდი ჭურვები და ჩვენი ბიჭების ჭურვების გდებოდა, უფრო ბედნიერი ვიყავი ვიდრე მერე. იმიტომ რომ ვიცოდით რას ვაკეთებდით. ვიცოდით რისთვის ვიბრძოდით. ძნელია ვისაუბროთ იმ თლიანი წელიწადზე და ერთვეზე, რაც 92 წლის აგვისტოდან 93 წლის სექტემბრის ბოლომდე ჩვენ გადავხდენია, მაგრამ აუცილებელია ამის გახსენება, რომ იმ ბიჭების ხსოვნა, იმ ბიჭების ვაჟკაცობა, რომლებიც ჰანტერს მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს, რომ არ იქნას დავიწყებული და მათი სახელები არ იქნას დავიწყებული. ისა და ივლისის შემოტევების მოგერიებამ ყველას დაანახა, რომ ომის იმ ეტაპზე ქართულ ჯარს გამარჯვება შეეძლო. ჩვენ მომავალმა რუსეთის რეგულარული არმიის ნაწილებს, აფხაზებისა და ჩრდილო კავკასიელების მრავალრიცხოვან შემოერთებს გამანადგურებელი დარტყმა მიაღწიეს. სრული მარცხით დემორალიზებული და შეშინებული ოკუპანტები უკან იხევდნენ, თუმცა გაურკვეველი მიზეზების გამო საქართველოს მაშინდელმა ხელისუფლებამ ჯარს შეტევაზე გადასვლის ნება არ მისცა. ყველას გვახსოვს ჩვენ 93 წლის მარტის შემოტევა, ივლისის შემოტევა, როცა რუსი, დღეს ყველასათვის ნათელია, რომ რუსი ახორციელებდა ეშელონის შეტევას. ძირითადი ძალა, დამტყმელი ძალა მოდიოდა ერთ მიმართულებაზე, რომელსაც უნდოდათ სოლისებური შემოტევით გაერღვიათ პოზიციები. ჩვენ ბატალიონის პოზიციაზე მოდიოდა ეს, მე-6 სატანკო ბატალიონი, სადაც იყო განლაგებული, მარტის შემოტევაც, ივლისის შემოტევაც, მაგრამ ბიჭებმა მედგარი წინააღმდეგობა გაუწიეს და ეს უნდა ითქვას, აუცილებლად ხაზ უნდა გაესვას არტილერიის დამსახურებას, რომელიც გადამწყვეტ როლს თამაშობდა ყველა ამ შემოტევის მოგერიებისას. ყველაზე დიდი წარმატება, რაც ჩვენ მაშინ გავიმართეს, რომ მარტის შემოტევის დროს, 15-16 მარტს, ჩვენ ფაქტურად გავანადგურეთ მოწინააღმდეგის ყველა შენაერთი. ფაქტურად განადგურებულები იყვნენ, ძალიან ბევრი დანაკარგი ჰქონდათ, ძალიან ჩვენი პოზიციებიდან, როცა აკრიფეს ეს დახოცილები, ძალიან ბევრი იყო. ახლეს რუსთვის ვერ ვიტყვი, მაგრამ 100-ზე მეტი იყო მარტო ჩვენ პოზიციებზე ესენი განადგურებული. აი, ეს იყო ყველაზე დიდი წარმატება ჩვენი, რომ ჩვენ რომ მოვიგეთ, ფაქტურად მოვიგეთ. ის აფხაზები მერე გაგიჟებულები იყვნენ, როგორ არ წამოვიდნენ ქართველები კონცეტევაზე, რომ წამოსულიყვნენ, ყველა უკან იყურებოდა რა, ფაქტურად გამჩერებელი არც ერთი არ იყო. ეს არის ხალხი, რომელიც ყველა აღმატებული შეფასების ზევიდგანა თავისი გმირობით და არა მარტო მეომრები, თუნდაც ის ექიმები და თუნდაც ქალაქის მოსახლეობა, რომელიც არ განრიდებია მომს. ეს 3-4 ივლისის შემოტევა იყო. ჩვენ პირველი ასეულის პოზიციები გაიღო და იმ ასეულის პოზიციებზე იყო ბლინდაჟები გაკეთებული. რა, ერთ ბლინდაჟში ჩვენი ერთ-ერთი დაჭრილი თანამებრძოლი ოფიცერი კაცი კონსტანტინ სიჩინაო დარჩენილი დაჭრილი ყოფილა და იწვა იქ. დაჭრილი იყო, მაგრამ არ დანებდა, ისრუდა. თან და იმ ბლინდაჟში აფხაზები არ შეურშო. სულ ბოლო ბლინდაჟი იყო მეორე ბატალიონის სტიგზე. მეორე დღეს ჩვენ კონცეტივაზე გადავედით, ტანკებით ვესროვით ყველაფერს.
ამბილდესაც ვეცრალის მათჩურის ალბათ ეს პოზიციები დაიბრუნეთ უკან და სრულიად სრულიად მოულოდნელად იყო გახარება ჩვენთვის რომ ეს ადამიანი ცოცხალი დაკვდა დაჭრილი და ამ გადაარჩინა აფხაზის მათარა მოკლული აფხაზის მათარა წყალი რომ მოწურდა აიღო და დალია და რომ დალია სპიტი ყოფილა თუ და გადარჩა იმის რომელმაც გადაარჩინა ალბათ ჩვენ ვეხუმრო მოეწრო სპიტი არ ყოფილიყო აფხაზის არ გადარჩებოდიო მისი საბედის წერო ხელშეკრულებამ გადაწყვიტა. ქართული ჯარი ფაქტობრივად განიარაღდა და დაიშალა. თუმცა სოხუმში დარჩენილი უთანასწორო ბრძოლისთვის განწირული მეომრები ქალაქს მჭიდში ჩარჩენილი უკანასკნელი ტყვიის დაცლამდე იცავდნენ. სამშვიდობო ეგრეთ წოდებული სამშვიდობო ხელშეკრულების შემდეგ განიარაღებული იქნა მთელი აფხაზეთის ბრიგადები. კერძოდ 23 ბრიგადა, რომელიც 8 ბატალიონისგან შედგებოდა და შემდეგ ცალკეული ასეულები ფაქტიურად დაშლილი იქნა დარჩა ერთი პირველი ბატალიონი, რომელიც ნაგანჯერად გადაკეთდა ჩვენი ბატალიონის რაღაც ნაწილი. დანარჩენი სახლში იქნა გაშვებული მძიმე ტექნიკა, გატანილი იქნა აფხაზეთიდან. 16 ტანკი ყავდა ჩვენ და აქედან 12 ტანკი, რომელიც ოფიციალურად გერიცხებოდა, ჩამოგვართეს, ფოჩი გაიტანეს და დარჩა 4 ტანკი, რომელიც ეგრეთ წოდებული ტრაფეინი იარაღი, რომელიც გადაუმალეთ ტყეში და სექტემბრის შემოტევის დროს ისევ გამოიყვანეთ და ბრძოლაში ჩავთეთ. ორი ტანკი კოდორის მიმართულებაზე ხიდის ოპერაციებში ღებულობდა მონაწილეობას, ორი ტანკი გუმისტაზე უჩხოში. და ბიჭების სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ფაქტიურად მძიმე ტექნიკის გარეშე დარჩენილმა სოხუმ აფხაზეთის ბიჭებმა და შემდეგ ჩამოსულმა საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან ჩამოსულმა დამხმარე ძალებმა ავტომატებითა და ტყვიამქრებით შეძლეს შეუძლებელი. შერაღება იყო ძალიან ძვირი ამათ ავტომატებიდან. რამდენიმე ცალი გუმბათი ტორცლი, ორი ტანკი, რომელიც ერთი პირველი შეტევის დროს აგვიფეთქეს და დარჩა ერთი ტანკი, რომელიც ცოტა უკან დავხიეთ, რომ ესეც არ დაეწვოთ და მთელი დღეები, ღამეები ბრძოლაში ტყვია წამალი შემოვაკლდა. Ну, აი, მებრძოლები ღამე პოსტზე რო გადიოდნენ თითო პაჭკა ტყვიას ვადლებდით, ერთ ყოლობს ტყვიას ვადლებდით, 30 წალი იყო ერთი რაჟოკი, როგორც იტყვია. ეს არაფერი არაა ომში. ეგ შეიძლება ერთ 15 წამში დაიცალოს ეგრევე ისე. მაგრამ ურთხილდებოდით, რაც შეგვიძლია ურთხილდებოდით. Ну, ბოლო-ბოლო ჩვენი უკან დახევა გახდა გარდაუვალი, იმიტომ რომ გვერდიდან დაგვიწყეს მოვლა. გვერდიდან დაგვიწყეს მოვლა. ჩვენს პოზიციებზე იყო ცდილობა ჩვენ შეტევაზე გადავსულიყავით, მაგრამ მე დაზვერვის დაზვერვაზე გავაგზავნეთ ჩვენი მზერავები და მივიღეთ ინფორმაცია, რომ ჩვენ წინ იდგა დაახლოებით 3ჯერ მეტი 600-ს კაცამდე მოწინააღმდეგე და 200-250 კაცი ჩვენ ვერაფერს ვერ ვიზამთ. დიდ ძალებს რომელსაც ველოდებოდით, დიდ ძალების მოსვლის ყოველგვარი მოლოდინი ამოიწურა და უკვე 23-24 რიცხვში უნდა ხაზი გაუსვა, რომ ჩვენი ბატალიონის მებრძოლები მოდიოდნენ და გვეუბნებოდნენ: ბიჭებო, დიდი ბოდიში, სამშობლო მიყვარს, საქართველო მიყვარს, მაგრამ რა ვქნა, კოდორიდან მტერი მოდის, გუმისტიდან მტერი მოდის და ბავშვები და მეუღლეები, შვილები, დედები სახლში ყავს, გავიყვანთ ამ ხალხს იქით სამშობლოს, გავიყვანთ კოდორის ხეობისკენ და მოვტრიალდებით. ერთი დღე მოგვეცი, ორი დღე მოგვეცი და არავითარი უკვე ჩვენ ნუ ოფიცრები, რომლებიც ვიყავით და ხელმძღვანელები ბატალიონის, ვერანაირად ვერ ვაკავებდით ის massa, რომელიც იყო. რამდენიმე ეს ბევრი არ იყო, მაგრამ 20-30 კაცი, რომელიც იძულებული შეიქმნა თავიანთი ოჯახებისა და შვილების გადასარჩენად ეზრუნათ და სამშვიდობოს გაეყვანათ. ეს ამანაც იმოქმედა დარჩენილებზე, მაგრამ მათ სასახელოდ მინდა ვთქვა, ჩამოსული ბიჭები, ვინც იყვნენ, რომ მათ ერთი წუთითაც არ უთქვიათ, არავის არ დასდენია, რომ ბიჭებო ჩვენ სწავლავთ. პრაქტიკულად დანაკარგი ისეთი არ ქონდა, როგორც უნდა ყოფილიყო. იმდენად ისწავლა ქალაქმა ომი. ქალაქმა ომი ისწავლა, ბიჭებმა ომი ისწავლეს. და როცა ისწავლეს ესო, აი მაშინ მოხდა მათი განაიარაღება და პრაქტიკულად დემორალიზაცია. და რაში გამოიხატებოდა ეს? სკოლა 1 სექტემბრის თელ საქართველოს ოქტომბერში იწყებოდა ჩვენთან 1 სექტემბერს. რას ნიშნავდა ეს სკოლა? ესე იგი სანგარში მჯდომი ბიჭისთვის ოჯახი ჩამოსული იყო უკან. როცა იბომბებოდა ქალაქი, ახლა ვინ წარმოიდგინეთ, ოჯახი შვილებს ხოლმე მიატოვებს, უნდა გაქცეულიყო, რაღაცა დაებინაებინა, რომ მერე უკან დაბრუნებულიყო. ეს ქაოსი იწვევდა და ნუ მთლიანად მთელი განწყობა იყო იმისა, რომ ომით ბორჩა. გამიგეთ, მიუხედავად იმისა, რომ ორი კვირით ადრე
მე და კიდე რამოდენიმე ადამიანი პირადად ვიახლეთ ბატონ ედუარდს, დაუდეთ ცნობა ოთხგვარი კომისიის, რომელიც მასაც გააჩნდა, რა თქმა უნდა. სადაც ნათლად ჩანდა, რომ იარაღი მათ რჩება, ჩვენ არ გრჩება და ძალიან დიდი საფრთხე ემუქრება ქალაქს. თუმცა ეს უთხარით, მან თქვა, რომ პანიკას ნუტეხა, პირადად მე მითხრა, პანიკას ნუტეხაო. ყველაფერს რუსები შეგვისრულებენ. ნუ როგორ შეგვისრულენ, ვიცით, შეგვისრულენ, კი, ამ სიტყვის როგორ სხვა მნიშვნელობით. იმის შემდეგ, რაც საარტილერიო, რაც ჩვენ დანადგარები გაგვაჩნდა, აგრეთ წოდებული ბრონე მატარებელი, ჯავშან მატარებელი, რომელიც გაკეთებული იყო და ლიანდებმაზე მატარებლის ბაქანზე იდგა, მოძრაობდა, საარტილერიო ქვემეხები 122 მმ-იანი, 100 მმ-იანი, ძირითადი ნაწილი იქნა გამოტანილი აფხაზეთიდან. სატანკო ბატალიონი, ერთი ჩვენი სატანკო ბატალიონი იყო ვიქენით განიარაღებული. ბატალიონები იყო დაშლილი და რუსმა მიაღწია თავის საწადელს, რის შედეგად ფაქტიურად დადგა ის შედეგი, რაც ჩვენ 27 სექტემბერს და შემდეგ 29-ში მთელ აფხაზეთში მივიღეთ. მაგრამ ბიჭები თავიანთ საქმეს ბოლომდე აკეთებდნენ. მებრძოლებს, მე ვფიქრობ, ომი არ წაუგიათ. ჩვენ რაც შეგვეძლო, ვაკეთებდით. ცისკრის უკანასკნელ წვეთამდე ვიბრძოდით, ბოლო ამოსვლამდე ვიბრძოდით. მტერს პირისპირ ვედექით და მტერთან პირისპირ დგომის შედეგია ეს სახეზე შრამიც, ის ტყვია ნატყვიარი, რომელიც მე ივლისის შემოტევის დროს მივიღე. და ასე იყო ყველა ჩემი თანამებრძოლი და ყველა ჩვენ გვერდით დგომი ქართველი პატრიოტი, ქართველები და საქართველოს მოყვარული შვილები, რომლებიც სისხლის უკანასკნელ წვეთამდე იბრძოდნენ. მაგრამ მარტო მეომრი ბრძოლა არ არის საკმარისი, აუცილებელია პოლიტიკური ნება და ისტორიის სტრატეგიული დაგეგმარება, რომელიც ომს იგებს. ზოგჯერ ხშირად ისმის სიტყვა, რომ აიცით, ეს უაზრო ომი და ასე და ასე და ასე შემო. აი ის ვინც ამას ლაპარაკობს, ან უგუნური, ან მტერია, იმიტომ რომ როგორ შეიძლება უაზრო იყოს შენი მიწის დაცვა, შენი სახლის დაცვა, შენი ქალების ღირსების დაცვა. ეს როგორ შეიძლება? არ აქვს მნიშვნელობა, ვინ დაიწყო, რატომ დაიწყო, რისთვის დაიწყო და როგორ დაიწყო ეს ყველაფერი. აი ბრძოლა ადამიანს თავის სიცოცხლეს წირავს, არ შეიძლება ამას უგუნური უწოდო არანაირად. სატანკო ბატალიონის შტაბის უფროსის მოადგილე როზმან ლალაძე რუს გენერალთან შეხვედრას იხსენებს. ოკუპანტების გენერალს ვერ დაუმალავს გაოცება, ძირითადად მოხალისეებისგან შემდგარ და ცუდად შეიარაღებული ქართული ჯარის ბრძოლის უნარიანობასთან დაკავშირებით. 19 მაისის თვეში, როცა ჩვენ პოზიციებთან რუსის სადესანტო გემები მოადგნენ და რუსებმა გადმოსხეს ეგრეთ წოდებული ჰუმანიტარული დახმარება, რამდენიმე ათეული მანქანა, რომელიც შემდეგ ტყვარჩელში შეიტანეს ფქვილისა და საჭმლის სახით და შემდეგ გაირკვა, რომ ეს გატენილი ყოფილა ტყვია წამლით. მაშინ რუსმა გენერალმა ჩვენთან საუბარში თქვა: თქვენ მოგცათო კარგი შეარაღება და მეტი დისციპლინა, იქნებოდითო ერთ-ერთი უძლეველი არმია. თქვენ ცარიელი ხელებით ომში გამოცდილების არ მქონე ხალხი რას აკეთებთო? თქვენ როგორი გმირობა გამოიჩინეთო მარტში, სადღაც 8000-დან 10000-ამდე კორპუსი მოწინააღმდეგის, რომელიც ჩვენ გვიტევდა, ჩვენ წელში გადავტეხეთ, სადაც ჩართული იყო ყველაფერი: ავიაცია, ძიმე ტექნიკა და რუსის რაღაც საკადრო ნაწილები, მაგრამ მაინც წინსვლა ვერ შეძლეს და ჩვენ ისინი წელში გადავტეხეთ. ამდე ასეთივე იყო ივლისში. და ამიტომ მე მინდა ისევ ერთხელ მოიგონია ჩვენი ბიჭები, ის რამდენიმე ათასი ქართველი და საქართველოს შვილი, რომელიც შეეწირა საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, და მადლობა უთხრა იმ მეომრებს, რომლებიც მიუხედავად განვლილი 19 წლისა დღესაც მზად არიან იარაღი აიღონ, მიუხედავად უკვე მათი ასაკისა, და საქართველოს ერთიანობისათვის, საქართველოს აკეთილდღეოდ დღესაც იარაღით ხელში იბრძოლონ საქართველოს გასაერთიანებლად და დაასრულონ ის საქმე, რომელიც ჩვენმა თაობამ და ჩვენ დავიწყეთ. ერანები მიიჩნევა, რომ ქართულ მეომარს არა მხოლოდ საკუთარი სიცოცხლის, არამედ ოჯახის გაწირვაც უწევს. ამ უდიდეს მსხვერპლზე წასვლა კი მხოლოდ ერთეულებს შეუძლიათ. ახლო წარსულმა გაჩვენა, რომ სამშობლოს შეწირული უამრავი ადამიანის ოჯახი პატრონის გარეშე დარჩა და უძმის პირობებში ცხოვრობენ. მათზე არავის ზრუნავს არც სახელმწიფო და არც ქართული საზოგადოება. ასე კი ომს ვერც ერთი ქვეყანა ვერ მოიგებს, ამბობენ ვეტერანები. ძალიან ბევრი გულანთებული ახალგაზრდა დაიღუპა, ძალიან ბევრი. სიცოცხლე, თავის სიცოცხლე გასცილეს, რაც ადამიანს მეტი არაფერი არ აქვს, სიცოცხლე აქვს და ისიც მისცეს. მათი შვილები,
რომ თხოვო მთავრობას ყველას, ვისაც ხელეწიფება, რომ მიაქციონ ყურადღება დაღუპულები ოჯახების შვილებს განათლებაში, პიროვნულ ცხოვრებაში ხელი შეუწყონ, იმიტომ რომ როგორც მათი შვილები როგორც იქნებიან, ეს არის პირდაპირი აგიტაცია, ვთქვათ, კიდაც შემდგომი თაობა რომ მოვიდეს ჯარში და იმსახუროს, ხო უყურებენ როგორ არიან, როგორ ცხოვრობენ. აი ეს არის პირდაპირი მოვალეობა ქვეყნის ხელისუფლების ყველა იმ ადამიანის, ვისაც ეს შეუძლია, თუნდაც ხელისუფალი არ იყოს, მაგრამ არის მდიდარი ადამიანი და შეუძლია მათი დახმარება, რომ დაინახონ შემდგომი თაობებმა, რომ როგორ შეიძლება კაცმა თავი გასწიროს, მაგრამ მისი ოჯახი მშიერი არ დარჩება, მისი შვილები უპატრონოდ არ იქნებიან. ჯობა ქონდა რა, რაღაც მოხდა ესეთ სუფრაზე, რომ აი რომელი სიყვარულე ყველაზე თავგამწირული და ყველა თქვით ერთხმად, რომ დედაშვილის სიყვარული. და ერთი კვირის შემდგომ ერთმა სოხუმელმა ქალმა თავი შვილის ქორწილზე, პატარა ქორწილი იყო სულაც კაციან, თქვა, რომ აი სამი შვილი მყავსო, ჩემ საქართველოსო, ჩემ აფხაზი და ჩემ სოხუმ შემოევლო სამეო. აი მაშინ მივხვდი, რომ ყველაზე დიდი სიყვარული ეს არის სამშობლო სიყვარული, როცა დედა შვილს სასიკვდილოდ გაუშვებს, ეს არის მხოლოდ სამშობლო სიყვარულისთვის. ზოგჯერ ჩვენ გული გაგვიტყდება, იმიტომ რომ ვერ ვხედავთ იმ პოლიტიკურ წინსვლას, თქვა, კი რაღაცეები მოხდა რაღაცა, მაგრამ ნუ რაც გვინდა იმას ვერ ვხედავ, ვერ ვუნდებით, ხო, რაც მთავარია. მაგრამ ამას წინათ ამოვიკითხე საოცარი სიტყვები, რომ თუნდაც ქვემეხების გრიალშიო და გაბულს როლის დროსაც ისმისო მართალი ადამიანის ხმა, თუნდაც ჩურჩულით ნათქვამიო, თუნდაც ძალიან სუსტიო, ეს ის ხმა არისო, რომელიც ომს და სიკვდილს ჩაახშობსო. ვისაც ომი არ უნახია, ის ჩვილობას ვერ აზროს, ვერ დააფასებს და შვიდობა მინდა უსურო ამბიჭების შვილებს და შვილიშვილებს.